ძალას დაუბრუნებ, რამდენს გულის ფეთქვას და ექიმი კი არა და თქვენ სიცოცხლე გერქვათ. თქვენ ხართ ჩემი ჩაუქრობელი ლამპარი, რომელმაც სიცოცხლე მაჩუქეთ. თქვენს დიდ ამაკს ვერც ერთი ავადმყოფი ვერ გადავიხდით. მადლობელი ვარ, რომ სიცოცხლე შემინარჩუნეთ. სულიერად თუ ფიზიკურად დამსხვრეული ქალი მოხვდით თქვენს არაჩვეულებრივ ატმოსფეროში და თანდათან ზეციური სიმშვიდე დამეუფლა. დღეიდან ქვეყნად რასაც ვიცოცხლებ, უნდა ჩავთვალო თქვენგან ნაჩუქრად. თქვენი ყოველი დღე პატარა თუ დიდი სიკეთით არის განათებული. ეს ღვთისმადლია, რომელიც თქვენზეა გადმოსული. სიტყვები იმის მეასეცაც ვერ გამოხატავს, რასაც ვგრძნობ. უთვალავი პაციენტი, ოპერაცია. თქვენ რჩებით მშვიდი, გაწონასწორებული, ყურადღებიანი, ღირსებით სავსე. თქვენ გენიალური ხართ. ჩემი პაციენტების 80% ონკოლოგიური პაციენტების, რომელსაც გავრცელებული სიმსივნეები ჰქონდა, 80% დღესაც ცოცხალი. იმას დიდი ბედნიერება არ არის, რომ 10 წლის შემდეგ, 20 წლის შემდეგ, რამდენი 40 წელიწადი აქეთა ვარ, მოდიან შენთან და გეკითხებიან და შვილები მოყავთ და მეზობლები მოყავთ და შვილიშვილები მოყავთ, გაგაცინჯონ და ასე შემდეგ. ჩვენი ოჯახი სამი თაობის გადამჩენ დასტაქარს, ფარველს, ოპერაციების ფილიგრანულად შემსრულებელს. მიწამდე გიხრით თავს იმ სიკეთისა და ყურადღებისთვის, რაც გამიწიეთ. ყველაფერი კარგად. იყო ოპერაციები, როდესაც ჩვენ ვაკეთებდით 7 საათი, 8 საათი. ხო, 8 საათი ფეხზე იდექი, აკეთე ოპერაცია. მარტო ხელებით ხო არ მუშაობ, არა? აი ეს ჩართულია. გამოწურული ლიმონივით მოდიხარ ხანდახან სახში, მაგრამ ბედნიერი ხარებით რომ ეს პაციენტი კარგად არის. აი მეორე დღეს რომ მიხვალ პულს გავუსინჯავ, წნევას განახავ როგორ არის, პაციენტი გეუბნება, მადლობას გეუბნება და გესაუბრება და ეს უკვე დიდი ბედნიერება და უკვე მოხსნილი გაქვს ყველა ის დაღლილობის შეგრძნება და ის აზრი რომ ხვალ ამისთან ოპერაციას აღარ გავაკეთებთ. სადღაც 35-ს გადავწთ, 35,000. ეს არ არის 3500. და დაახლოებით ესეა 35 შეიძლება 40-ს გადავწნი, მაგრამ ვერ დავთვალე. მარტო ორ ადამიანს დავთვალე 42 წლის განმავლობაში 84 წლიდან დღემდე ორი ოპერაციას დავთვალე. აუცილებლად უნდა იცოდე შენ პაციენტი უნდა იცოდე რა დაავადება აქვს, უნდა იცოდე რა გავრცელება აქვს დაავადების, უნდა იცოდე რა მკურნალობის მეთოდებია ამ შემთხვევაში ყველაზე ეფექტური და ყველაფერი ამ შეჯამების შემდეგ და მულტიფაქტორული ანალიზის შემდეგ უნდა მიხვიდე დასკვნოდე რომ ვაკეთებ ამას, ამ თან მიმდევრობით. ეს ყველაფერი მან საუკეთესოდ იცოდა და სწორედ ამ ცოდნამ შეაქმნევინა ის, რასაც დღეს საქართველოში მედიცინის ახალი მიმართულების, თავკისრის ქირურგიის დაარსება, ქირურგთა თაობების აღზრდა და სკოლის დაფუძნება ქვია. ორგზის ღირსების და დღეს უკვე ბრწყინვალების ორდენის კავალერი, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, თბილისის საპატიო მოქალაქე, 30-მდე სადოქტორო და საკანდიდატო დისერტაციის ხელმძღვანელი, 200-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის და მონოგრაფიის, 2 სახელმძღვანელოს ავტორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი კონსტანტინე მარდალეიშვილი, რომელმაც შეძლო და შექმნა ბრენდი მარდალეიშვილი და ამ ქოლგის ქვეშ გააერთიანა ონკოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი თბილისში, მულტიპროფილური სამედიცინო ცენტრი რუსთავში, გენეტიკური კვლევის ლაბორატორია, იმუნო და ქიმიოთერაპიული კლინიკები, ჭიპლარის სისხლის ღეროვანი უჯრედების ბანკი ჯეოქორდი, სხივური და ბირთვული მედიცინის ცენტრი. იშვიათია იყო დიდი ექიმი და მეცნიერი ერთად. ბოტანიკოთა ცნობილი არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ევროპის და აზიის სამედიცინო საზოგადოებისთვის, როგორც თავისი პრაქტიკული და სამეცნიერო მოღვაწეობით, ასევე ორგანიზაციული მოღვაწეობით. კონსტანტინე მარდალეიშვილი დიდი ხნის მანძილზე იყო ონკოლოგიის ნაციონალური ცენტრის თავისა და კისრის კლინიკის ხელმძღვანელი. სამედიცინო აკადემიის ონკოლოგიის კათედრის გამგე, შემდგომში სამედიცინო უნივერსიტეტის თავისა და კისრის ონკოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახდათ, სტომატოლოგიური ფაკულტეტის სადისერტაციო საბჭოს და სარეზიდენტო პროგრამების დირექტორატის წევრი, კლინიკურ ონკოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი 2012 წლიდან კი მან დააფუძნა და დღესაც ხელმძღვანელობს სამეცნიერო კვლევით ცენტრს ონკოლოგიის.
მარდალეიშვილის სახელს უკავშირდება აუტოლოგიური ძვლის ტვინის მეზენქიმური და სისწარღვოვანი ღეროვანი უჯრედებით სხვადასხვა პათოლოგიის მკურნალობა რეგენერაციულ მედიცინაში დანერგვა, სადაც პრაქტიკულად ამოწურულია კონსერვატული და ქირურგიული მკურნალობის რეზერვები. ბატონ კოტეს აქვს ერთადერთი ქართული სახელმძღვანელო შექმნილი ყბასახის ავთვისებიანი სიმსივნეების სახელწოდებით და ეს არის სახელმძღვანელო, სადაც ყველა შემთხვევა არის ბატონი კოტეს პროფესიული გამოცდილების ყველა სალექციო ნაწილი მოიცავს მხოლოდ და მხოლოდ მის პაციენტებს, მის მიერ დაფუძნებულ კლინიკაში ნამკურნალებ პაციენტებს. ცალკე საუბრის თემაა კოტე მარდალეიშვილის მიერ შექმნილი სკოლა, თავკისრის ქირურგთა მთელი პლეიადა, სიცოცხლის ახალგაზრდა არქიტექტორები, უკვე ორი თაობა, როგორც თავის თავს ხშირად უწოდებენ კოტეს ბიჭები, დღეს უკვე ბიჭებიც და გოგოებიც. ნამდვილად მან აღზარდა თავკისრის ქირურგთა შესანიშნავი თაობა და ეხლა შემდეგ თაობებსაც ზრდის. მისი მოწაფეები რომ კარგად მუშაობენ, ისეთი ბედნიერია ამითი. და სულ ამას მეუბნება, აი ნახე, აი ჩემი მოწაფეა, მე სულ არ შევიდე, აღარ მჭირდები და რაღაცა და ეს უხარია. მისგან მომისმენია, ჩემი ბიჭები, ქირურგები მე მჯობია. ბატონო კოტე რას ამბავთ? კი, ეს ასია. ყველას აყენებს ოპერაციაზე უხსნის ისეთივე ენერგიით, შეუდრეკელი ენერგიით, როგორც დაიწყო თავიდან. ქირურგია ბოლო ხელობა. მაგრამ მნიშვნელოვანია რას დატოვებ. აი წახვედით იმასაკში რომ ერთი ასაკი წავალთ ამ ქვეყნიდან. მაგრამ რა დავტოვეთ? აი კოსტა დატოვებ. სკოლა ძალიან მნიშვნელოვანია და იული არა. ეს ერთეულების ხვედრია რომ დატოვო შენი სკოლა, შენი მოწაფეები. მთელი მრავისი თაობა შექმნა თავისი მოწაფეების, რომელიც ფანტასტიკურად კარგად მუშაობენ ყველა რა. პირისყრის ოპერაციები დაენერგა. დაენერგა ლარინგექტომიები, დაენერგა პაროტიდექტომიები სახის ნერვის შენარჩუნებით, დაენერგა სახის ნერვის შენარჩუნების გარეშე ერთმომენტიანი აღდგენით. კრანიორბიტალური სიმსივნეები, ზედაყბის ელექტრორეზექცია. რა ვიცი, რაც კი არსებობს თავდაკისაში, დღეს ჩემი ბიჭები ტყვიას-ტყვიაში სვავენ, ისე აკეთებენ ამ ოპერაციას. დიდი ბედნიერება ბატონ კოტესთან ერთად ჯერ იყო მისი მოსწავლე და მე ერთად აკეთო საქმეები. ბატონი კოტე ჩვენი მასწავლებელიც იყო, უფროსი მეგობარიც იყო, დამრიგებელიც იყო, ის რასაც მივაღწიეთ მეც და ჩემმა კოლეგებმაც ამაში უდიდესი როლი და წვლილი ბატონ კოტეს მიუძღვის. 1993 წელს როცა დავიწყეთ მუშაობა, ну რა გითხრათ, პირობები იყო კოშმარული ყოფილა კონცერტში. და მისი დამსახურებით, მისი აი კაცი ლოკომოტივია, ხო წარმოგიდგენთ, აი ეხა ვართ, სადაც ვართ და ну ფანტასტიკურ პირობებში ვარ და გიგანტია პირობად, გიგანტია ადამიანი, ძალიან მაგარი ადამიანი. მისგან ყოველდღიურად სწავლობდით და დღესაც სწავლობთ პაციენტებთან ურთიერთობას, შენი საქმის მიმართ ერთგულებას და იმას, რასაც პრინციპში რასაც ექიმობა ქვია საერთოდ. მისი ეს მაღალი სტანდარტი რომ არ მიიღო, მასთან ერთად ვერ იმუშავებ. ეს კლინიკა, რომელიც მარდალეიშვილის სახელს ატარებს, სრულად ადამიანურ თვისებებზეა დამყარებული და დღეს ალბათ ერთ-ერთი უნიკალური დაწესებულებაა, სადაც ადამიანობა წინა პლანზეა წამოწეული სხვა თვისებებთან ერთად. ოჯახი, დიდი ოჯახი, აი ადამიანურ პრინციპებზე არის აწყობილი აქაური მუშაობის პრინციპები რა. იშვიათია ეგეთი რამე რომ ნახო სხვა კლინიკებში. მისგან ვისწავლე სწრაფვა სრულყოფისკენ, რომ არ უნდა დაიღალო, რომ მიაღწიო მიზანს. ბატონმა კოტემ იცის, რომ ჩემთვის უძვირფასესი ადამიანია. ბატონმა კოტემ
იცის, რომ ყოველი წამი და წუთი, რომელიც მის გვერდით მაქვს გატარებული, ჩემთვის უძვირფასესია. საამაყოა და ნამდვილად უძვირფასესია. მაგრამ ბატონო კოტემ არ იცის, რომ ის ჩემთვის გარდა ერთგული მეგობრისა, ცხოვრების მასწავლებლის როლსაც ატარებს. ამას დიდი ბედნიერება არ არსებობს. ეხლა წამოვიდა მეორე თაობა, ეს არის შვილიშვილის თაობა. ეხლა შვილთა შვილები წამოვიდნენ. ერთი 6 თუ 7 გვყავს ეხლა ახალგაზრდა სპეციალისტები, რომლებიც უკვე ტრახეოსტომები ინდივიდუალურად დაიწყეს, რომლებიც არაჩვეულებრივად, რომელიც ისე რომ აკრიც არ უნდა დაეწყოს პაციენტს და ასე შემდეგ ზიზდებიან, კადრები მზადდება. მიხარია, როდესაც ჩემ მოწაფეებთან რიგებს ხედავ. ამაზე დიდი ბედნიერება არ არის. და მიხარია, როდესაც მატულობს ეს პაციენტების რაოდენობა და პაციენტები საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ელოდებიან, რომ მიიღონ მათგან კონსულტაცია. ქირურგია არის ხელოვნება და ფილოსოფია, რომელიც მოითხოვს მხატვრის გულს და ოსტატის ხელს. ჰიპოკრატე. კოტე მარდალეიშვილის გულისა და ხელის ამბავი კი არავინ იცის იმ ადამიანებზე უკეთ, ვინც თავად უკვე 10 წლეულებია ემსახურება და ქმნის საქართველოში დიდ ქირურგიას, სიცოცხლის არქიტექტურას. ფილიგრანული ქირურგიული ტექნიკის ხონე პიროვნება, რომელმაც ყველაფერი იცის ძალიან კარგად. ზოგადად მისი განათლება ონკოლოგიაში არის ძალიან უნივერსალური და რასაც მე მაგალითად ვერ დავიკვეხნი პირდაპირ ვამბობ ამას და სულ მიკვირდა ხოლმე როცა რაღაცას ან ამოვკვეთით ან გავაკეთებთ ოპერაციას რაღაცა პრაქტიკულად გეგმა უკვე რა და როგორ გრძელდება მას ყოველთვის ჰქონდა და მე ცოტა მოვიკოჭლებდი ამ საკითხში და ცოტა პირდაღებული უყურებდი და ამერკი კონსულტანტი არ მოვიდეს, არ თქვას, რომ ეს სჭირდება, მაგრამ კონსულტანტი მე ვარო, მე და მოჩა ამაზე ლაპარაკი. ხელები აქვს ისე კარგად, ისეთი მოქნილი აქვს, რომ სადაც კიდე იქ შევა, გამოვა, ისე რომ მინიმალურ ტრავმასაც არ აყენებს აი არის, რომელზეც აკეთებს ოპერაციას. მიკროქირურგი ვარ, ხო, სიზავთა მიკროქირურგი. ესე იგი მიკროსკოპის ქვეშ ძალიან ნაზად უნდა მოუვარო იმ სიზარხს. ბატონი კოტე ეგეთი სკოლა გაიარო, რომ იქ მიკროსკოპი არ იყო, მაგრამ სიზარხს სკალპელით აეგრე არ თავისუფლებს. ეს სასწაულები მაშინაც მithქვია, რამხელა გამბედაობა გაქვს შენ რომ უზარმაზარი ეგეთი ვენა იუგულარის და აი სიმსივრეს აი აპრერარებს. რაღაც სასწაული ტექნიკა აქვს წინვად. და იცით რა, აი ამოვდნენ ხირურგ ადბოგა. აი ეგეთი კაცი, ეგეთი ქირურგი არის კოტე. ის უნდა გაკვეთო, რომ ეს ფასია გაიხსნას და სკალპელის მეშვეობით ეს მოხსნა. შენ თუ დაუწყე მას ჯიჯგნა, შენ უჯრედებს ფანტა ვიქითაკეთ. აქედან გამომდინარე აუცილებელია, რომ ბასრი წესით მოიხსნას ეს ფასია მთლიანად თავიდან ბოლომდე და მოცულებული იქნება. მაგრამ ეს ნიუანსი ყველამ არის. ჩემმა ბიჭებმა იციან. მე ადამავიწო ერთი კაცი იყო, უკვე ასაკში შესული, მაგრამ ფიზიკურად ჯამთელი, მაგრამ მთელი ნახევარი სახე, მარცხენა ნახევარი იყო ჩათრებული ამ ავთვისებიო სიმსივნეში. წარმოიდგინეთ ახლა ნახევარი არ რჩებოდა მარტო თვალი, აი დანარჩენი ყველაფერი უნდა ამოღებული იყო და რჩებოდა ძვალი და ზოგიერთი კუნთები. მეტი არაფერი. და მაშინ შევთავაზეთ, რომ აი არის ეგეთი ნაფლეთი, რომელიც ზურგიდან შეიძლება შემოატრიალო თავის სიზარკვებზე და მთლიანად ეს ნახევარი დაფარო. და გავაკეთეთ ეს ოპერაცია. ძალიან კაი შედეგით. მე აი ახლაც მაჟრიალებს. გერმანიაში რო ვახსენებთ მე და ბატონიო, ნახევარი გერმანია ფეხზე იდგა, დასგვიკავდა ნახევარი საათის განმავლობაში სახის ნერვის ოპერაციები რო ქონდა წარმოჩენილი. კანჭის ნერვი არის, აქედან ვიღებდით ამ ნერვს, დარგავდით ამ სახის ნერვის გადაჭრილ ადგილზე და აღდგენდით. 6 თვის შემდეგ პაციენტი შეიძლება გაღიმება, თვალს ხუჭავდა, ტიჩი ქონდა თავის ადგილზე და უბედნიერესები. 92-93 წელია, რატომღაც გადავწყვიტეთ, რომ
აქ საქართველოში ძალიან ცუდი პერიოდია მოგეხსენებათ, გადავწყვიტეთ ირანში დაგვიარსებინა თეირანში ონკოლოგიური კლინიკა. მივმართეთ ირანის ჯანდაცვის სამინისტროს, პრინციპში დაინტერესდნენ, მაგრამ გადაწყვიტეს, რომ შევემოწმებინეთ, ვინ ვიყავით და რას წარმოვადგენდით, ამიტომ ერთ-ერთ პრესტიჟულ თეირანის ერთ-ერთ პრესტიჟულ კლინიკაში გაგვიშვეს, დაგვხვდა პროფესორი ფარხადი, თავისა და კისრის ქირურგი, საკმაოდ კარგი განათლებით ინგლისიდან და მოგეხსენებათ, რომ ირანის კლინიკები არის ფანტასტიკურად მოწყობილი აპარატურით. ეს კაცი დაგვხვდა ძალიან თავიდან ძალიან ცივად და მას მოვალე იყო, რომ შევემოწმებინეთ. დაგვყვა დიჟა საოპერაციოში, ბატონ კოტეს შესთავაზა, რომ მიხმარებოდა რაღაც ოპერაციაზე, ოპერაცია ზუსტად მახსოვს, ვაყურა სანერწყვე ჯირკვლის შერეული სიმსივნე იყო. ამ ირანულმა პროფესორმა დახატა განაკვეთის ხაზები, ბატონ კოტემ წაუშალა და სხვანაირად გადაუხატა. ეწყინა ეთყობა და უთხრა, რომ მაშინ მიცალანცე და თქვენი მუშავეთ. ის ოპერაცია დამთავრდა 40 წუთში დაახლოებით, პაციენტს 6 საათი ეძინა. იმიტომ რომ იმ ოპერაციას აკეთებდნენ 6 საათის განმავლობაში, ისეთი ნარკოზი ჰქონდა პაციენტს მიცემული. 40 წუთში ყველაფერი დამთავრდა თან სახის 5-ვე ნერვის შენარჩუნებით. და მეორე დღეს რომ მივედით, მთელი ირანის კლინიკა დაგვხვდა კედელზე აკრული და ღრმა მოწიწებით და თავის დახრით ესალმებოდა მთელი კლინიკა ბატონ კოტეს. ნუ დარბოხუა მწონებულმა გამაჩნო კოსტატანაც მითხრა ეს იცი რა მაგარი ქირურგია მაშინ იყო ახალი ეს მიკროქირურგია მიკროქირურგიის დამფუძნებელი იყო ნოდარ ბოხუა ხო და ნოდარ ბოხუა მე რო გითხარით გამაჩნობეთკი აი ჩვენ ვაპირებთ უნიკალურ ოპერაციას მართლა უნიკალური იყო მსოფლიოში ერთეული იყო ჩატარებული ეს არის საყლაპავის კიბოს დროს ეს ფაქტურად განწირული იყო პაციენტები ვერაფერს ვერ აკეთებდნენ ეს იყო უნიკალური ოპერაცია რთული 8 საათიანი მაგრამ ეს იყო ის რომ ეს შევძელით მე კი არა ეს ნოდარიმ და კოსტია 17 საყლაპავი გაკეთებული ნაწლავით. ეს ნაწლავი ამოღებული იქნა, ჩადგმული იქნა ესე იგი საყლაპავის მაგივრად და არტერია და ვენა შეერთებული იყო და აღსდგა საყლაპავის მთლიანობა. რამოდენიმე ხნის წინ სამი თვით გავუშვით ჩვენი კოლეგა იაპონიაში იმისათვის რომ ენახა ახალი სისხლი თუ არ შემოდის ისე არ შეიძლება რა. და ჩამოდის და გვეუბნება რომ აი ბატონო კოტო მე იაპონიაში ვნახე ესეთი ოპერაციაო საყლაპავი აღადგინეს ნაწლავის მეშვეობით და მე ვთხარი შვილი 40 წელი წინ 17 წელი გაკეთებული და შენ ცოტა ადრე დაბადებული ყავ შენს გაკეთებდი ასისათა ქირურგია ყოველთვის არის ესეთი როგორ გითხრათ იქ სიძარღვებიადი აორტა და ასე შემდეგ რომ ერთი პატარა ნაბიც ასე ვთქვათ შეიძლება სისტემა დაიწყოს კოსტიამ მართლა ეს რა არის სკალპელი აქვს ხელში და სკალპელით გამოყოფს სისძაფს ან რაღაც სიფსიმეს სკალპელით ეს არის ხიფათი ნებისმიერი მილიმეტრით ესე ქირურგები გამიგებენ ხო შეიძლება ადამიანები ვართ რომ მარცხნივ მარჯვნივ გაუხვიო და სისდენაა და მე არის პრობლემა ამაგას იმდენად არის ეს არის იცით როგორ არის მე ვამბობ რომ თითებზე კი არა აქვს ცნობიერება იმ სკალპელზეა ცნობიერება ადამიანის აი გძნობ იმ სკალპელზე თითქოს ერთია თითი და სკალპელი ერთი ხარ აი ასეთი გძნობა და ეს თვისება აქვს კოსტიას ჩემმა შვილმა იცის ხოლმე ამაზე თქმა რომ ხელი არ არის თავიაო და ამაშია საქმე რომ ხელის თავს ექვემდებარება იქიდან მოდის სიგნალი ხელები მართლა კარგი აქვს მაგრამ თავი უკეთესი ეს ყველაფერი უფიქრალად ავტომატურად კეთდება იმიტომ რომ ჯერ ეს ძალიან დიდი გამოცდილებაა წლების განმავლობაში და ეს სტერეოტიპი უკვე დახვეწილია და ეს ნამდვილად ისეთი თვისებაა რომელიც ახასიათებს მარტო დიდ ქირურგებს ის მართლაც დიდი ქირურგია დიდი პრაქტიკული თუ სამეცნიერო მოღვაწეობით დიდი საქმეებით და რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია თავის დიდი ადამიანობით კარგი კაცობით კარგი ოჯახით და მეგობრებით ოჯახის გარეშე არაფერი არ ხდება რა და თქმა იმისი რომ
აი მე მივახცე ეს იმის დამსახურებაც არის. ელენეს დამსახურებაც არის, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ მე მასიამოვნოს, ჩემ ოჯახს ასიამოვნოს, ჩემ შვილს ასიამოვნოს და საერთოდ მიხედოს შვილებს და შვილიშვილებს, რომელიც გაგვაჩინა და ღმერთის წყალობით დღესდღეობით სახლში. როდესაც მამაჩემზე ლაპარაკობენ, მას ხშირად მოიხსენებენ როგორც კარგ ქირურგს, მაგარ ონკოლოგს ან თუნდაც როგორც ძალიან მაგარ ადამიანს. მაგრამ მე მასში თითქოს უფრო მევხედავ. მე ვხედავ მამას, მეგობარს და უბრალოდ ისეთ ადამიანს, რომელმაც მთელი ცხოვრება თავის პროფესიას მიუძღვნა და ის მხოლოდ ონკოლოგი არ არის, ის არის ადამიანი, რომელმაც პაციენტებს და ამ სფეროს მიუძღვნა თავისი თავი. ბავშვობიდან გრძნობდი, რომ ეს პროფესია, სამედიცინო პროფესია მისთვის მხოლოდ პროფესია არ იყო, ის იყო თითქოს მისი ცხოვრების მისია. რა ვთქვა, ესე იგი, მეცნიერი, ქირურგი, პრაქტიკოსი, ორგანიზატორი და პედაგოგი. ნუ რა უნდა იყოს მეტი ეხა მედიცინაში. ეხა ამას თუ დავუმატებთ იმას, რომ არაჩვეულებრივი მეგობარია, არაჩვეულებრივი პიროვნება, ინტელექტუალური პიროვნება, რომელსაც ყველა საკითხზე შეგიძლია ესაუბრო და ძალიან პოზიტიური ბუნების კაცი, რომელიც სულ კაი ხასიათზეა, სულ იღიმება და რა ვქნა, ეხა მე ძალიან მიყვარს ყოთე და რომ ვერაფერს ვერ ვიტყვი სხვას. მასთან მეგობრება ნამდვილი ბედნიერებაა. საუბარი ყოველთვის დამაჯერებელი და აზრიანი. სიცილი კი გულწრფელი. ხუბრობს ძალიან ბევრს. ზოგიერთი პროფესორია და აი პროფესორია და რაღაც. არა ბატონო. ეს კოტეს არ ეტყობა არასდროს. ასეთი ადამიანები იშვიათად იბადებიან. საოცრად მეგობრულია, თბილი. როდესაც ასეთი დიდი პიროვნება აი ესე გექცევა, ხო, ნუ რაღაცა გავალებს ეს საოცრად, გულს გიჩუღებს ბოლოს და ბოლოს. ძალიან კარგად თამაშობს ბილიარდს. ძალიან კარგად თამაშობს ბილიარდს და ერთი სიამოვნება, იმიტომ რომ ამაშიც ძალიან კარგი პარტნიორია. სწორად შერჩეული და დაგეგმილი მომენტი, სწორი გათვლა, დარტყმა და ბურთილუზაშია. მიზანი მიღწეულია. უნდა ნახოთ მაშინ კოტე. აჩ. გავაკეთეთ. ეს ბილიარდის მაგიდაზე, ხოლო ცხოვრების დიდ დაფაზე უამრავ მიღწეულ მიზანთან ერთად კიდევ ბევრია მისაღწევი, ბევრი მოსასწრები. ალბათ ამიტომაც 80 წელი მისთვის მხოლოდ საპასპორტო მონაცემია. დანარჩენი ის თავადაა. ახალგაზრდული შემართებითა და ენერგიით სავსე კოტე მარდალეიშვილი. უკვე მე-9 წლეულში. აურაცხელი გეგმებითა და დასახული მიზნებით. კლავინდებურად, ძველებურად აღტკინებული, რომლისთვისაც ბედნიერება შენებაშია და არა აშენებულით ტკბობაში. აი არასდროს მე არ მახსოვს, რომ მისგან რაღაცა ესეთი მინიშნება მაინც ყოფილიყო, რომ აუ აი 70 წლისა ვარ, ცოტა დაგვრჩა კიდე. არაფერი, არასდროს ასაკი. მართლაც არაფერი არ არის პრინციპში. სანამ ცოცხალი ხარ, გააკეთე, ხო ღებულობ ამისგან სიამოვნებას. მორჩა. მე მგონი კოტეს ახლა ისეთი ახალგაზრდები ყავს გარშემო, რომ ისინი მოსვენებას არ მიცემენ. ჯერ არ აქვს დამთავრებული კმაყოფილების შეგრძნება, იმიტომ რომ კიდე გვაქვს გასაკეთებელი. ის სიცოცხლის მოყვარულია. ის ცხოვრობს არაერთი დღით, არამედ მომავლით. დღესაც მომავლისკენ იყურება. ამის თქმა შემიძლია თამამად. მე ვფიქრობ, რომ მანამდეც ვიქნებით ახალგაზრდები, მანამდეც პერსპექტივებზე ვილაპარაკებთ. კიდე დავჯდებით როგორც 40 წლის წინ და ვიფიქრეთ 5 წლის შემდეგ რა იქნება და როგორ იქნება ჩვენს კლინიკებში. პეტრე იზახთა სალაჯიშვილი, რომ ადამიანი ბერდება მაშინ, როცა სიახლის აღქმის სურვილი არ აქვს, სიახლის მიღების სურვილი არ აქვს და კოტე სულ რაღაც ზებნაშია, სულ სიახლის ზებნაშია. აქედან გამომდინარე, ჩათვალეთ რომ ახალგაზრდაა. გეგმები დიდი გვაქვს, ნახოთ როგორ გავართვებთ ამას თავს. ენერგიით არის სავსე.
ძალიან აზარტულია, უყვარს ყველანაირი თამაში, ცურვა, სპორტი. და რაც მთავარია, იცით რატო ახალგაზრდა? მას ის სულ ისწრაფის, რომ რაღაცა ახალი გააკეთოს, ახალი დანერგოს. იგივე დავუშვათ ბავშვებისთვის, თავისი შვილიშვილებისთვის გააკეთოს რაღაცა აუზი საცურაო, სათამაშო ეზო მოუწყოს. ნუ ნამდვილად არ ასაკიც შეუფერებელია. ენერგიით, შრომის სიუნარიანობით, ხანდახან აზროვნებითაც არ ჩამორჩვევ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ჩემთან არიან. 80 წელი ეს არ არის ასაკი, ეს არის გამოცდილების, სიყვარულისა და სიკეთის დიდი გზა. და ყველაზე ბანალური კითხვა, როგორც ასაკისთვის შეუფერებელი სახელოვანი პროფესორის საიუბილეო რეტროსპექტივის შეჯამება. გაივლიდა თუ არა იგივე გზას, ხელახლა დაწყების შესაძლებლობა რომ ქონოდა. იგივეს გავიმეორებდი რაც საკვირელი, მაგრამ უფრო აგრესიული ვიქნებოდი ამ გამეორებაში. აგრესიული მემოქმედებაში უფრო შევეცდებოდი სწრაფად გამიკეთებინა ეს ყველაფერი და არ მომდომებოდა 40 და 50 წელიწადი რომ რაღაცისთვის მიმეღწია რა. მაქვს კიდევ პატარ-პატარა გეგმები, რომლის შესრულებაც მიმაჩნია აუცილებლად და ჩემი ყველაზე დიდი სიხარული და ბედნიერება ის არის, რომ დარბიან პატარა კოტე მარდალიაშვილი და პატარა ელენა მარდალიაშვილი.